გამარჯობა. ეს არის Expert by Tegeta. მე სალომე ვარ და დღეს მოგიყვებით თუ რა პროდუქციის შეძენაა მნიშვნელოვანი ძრავის ზეთის შეძენასა და შეცვლასთან ერთად. დღეს ვისაუბრებთ ზეთის, ჰაერის და სალონის ფილტრებზე. შეიძლება ვინმე თუნდეს, რომ ეს მცირე დეტალია, თუმცა დიდი მნიშვნელობა აქვს ავტომობილის გამართული მუშაობისთვის. ზეთის შეცვლისას მხოლოდ ზეთის გამოცვლა საკმარისი არ არის. მნიშვნელოვანია ასევე ჰაერის და ზეთის ფილტრების დროული განახლებაც, რადგან ისინი მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ძრავის დაცვასა და ეფექტურ მუშაობაში. ზეთის ფილტრი იცავს ძრავს წვრისგან, წვის ნარჩენებისგან და მცირე მოვლე ნაწილაკებისგან, რომლებიც ზეთში ჯდებიან ექსპლუატაციისას. ჰაერის ფილტრი კი უზრუნველყოფს, რომ ძრავში შევიდეს სუფთა ნაწილაკებიდან გაფილტრული ჰაერი, რაც აუცილებელია საწვავის წვის სწორი პროცესისთვის. ძველი ან ბიუჯეტური ფილტრი დროთა განმავლობაში ბინძურდება და ვერ ასრულებს თავის ფუნქციას. შედეგი: ზეთში გროვდება მალნე ელემენტები, რაც საბოლოოდ ძრავის ნაწილების მომატებულ ცვეთას და სერიოზულ დაზიანებას იწვევს. გახსოვდეს, დღეს დაზოგილი 20 ლარი ხვალ შესაძლოა 2000 ლარის დაზიანებად გადაიქცეს. დაბინძურებული ან ძველი ფილტრი ხელს უშლის ზეთის თავისუფალ ცირკულაციას, შედეგად ძრავს ვეღარ იცავს ზეთის სრულფასოვნად. სუფთა ჰაერი არა მარტო ძრავს, არამედ მგზავრებსაც სჭირდებათ. სწორედ ამიტომ სალონისა და ჰაერის ფილტრის დროული გამოცვლა არანაკლებ მნიშვნელოვანია. ჰაერის ფილტრის გარეშე ძრავი ვერ მიიღებს საკმარის სუფთა ჰაერს. სალონის ფილტრი კი ხელს უშლის ბაქტერიების, უსიამოვნო სუნისა და მტვრის მოხვედრას სალონში, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მგზავრებისთვის. გახსოვდეს, ხარისხიანი ზეთი და შესაბამისი ფილტრი ნიშნავს სუფთა ძრავს და ხანგრძლივ კარგას. სწორად შერჩეული ზეთი და ფილტრები ნიშნავს სუფთა ძრავს და მის ხანგრძლივ მუშაობას. თუ მსგავსი ვიდეოები გაინტერესებთ, არ დაკავებთ ჩვენი არქის გამოწერა. ეს იყო Expert by Tegeta, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.